სახელითა მამისათა და ძისათა და სული საწმინდისათა. ძვირფასო მამებო, ძმებო და დებო, გილოცავთ სულთმოფენობიდან მეოთხე კვირას. დღეს იყო წაკითხული სახარებიდან ეპიზოდი, რომელიც გვასწავლის ჩვენ, როგორი განწყობა უნდა კონდეს ადამიანს იმისთვის, რომ ღვთისთვის იყოს მოსაწონი მისი ლოცვა, რომ ღმერთმა შეისმინოს ადამიანის ლოცვა და თხოვნა შეუსრულოს. თქვენ მოგეხსენებათ, რომ იმ ჟამად მთელი პალესტინა დაპყრობილი იყო რომაელების მიერ და ყველა ქალაქში იდგა მათი საჯარისო დანაყოფი. და იქ კაპერნაუმი, რადგან პატარა ქალაქი იყო, იქ მხოლოდ ასეული იდგა. პალესტინაში უკვე ცნობილი იყო იესო ქრისტეს სასწაულთმოქმედი ძალის შესახებ, რომლითაც იგი მრავალ ადამიანს ეხმარებოდა, სიკეთეს უკეთებდა. ამიტომ ასის თავი მიდის მასთან და სთხოვს თავისი მსახურის განკურნებას. უფალმა უპასუხა, მე მოვალ შენთან და მას განკურნავ. და აი ნახეთ, რა საოცარი ადამიანი აღმოჩნდა ეს ასისთავი, რამაც განაპირობა მაცხოვრის ასეთი პასუხი და ის რაც შემდგომ აღასრულა. ასისთავი გაოცდა მაცხოვრის სიტყვებზე და უთხრა, უფალო, მე არ ვარ ღირსი, რომ ჩემთან სახლში მოხვიდე. შენ მხოლოდ ერთი სიტყვა თქვი და ჩემი მსახური განიკურნება. უფალი ასეც მოიქცა და ეს მსახური მაშინვე განიკურნა. და შემდეგ მან უთხრა იმათ, ვინც მიყვებოდა, ვინც მას ახლდა, რომ ისრაელშიც კი ვერ ვნახე ასეთი რწმენა, როგორიც აქვს აი ამ წარმართს და უცხო ტომელს. ეს იყო რწმენა სავსე სიმდაბლით, დიდი მოგრძალებით, რამაც თვით უფალი იესო ქრისტეც გააკვირვა. რა გაკვეთილი გამოგვაქვს ჩვენ, რას ვსწავლობთ აი ამ ეპიზოდიდან? რა თვისებები გამოავლინა ამ ასისთავმა, რომ ასეთი დიდი მადლი მიიღო და ასეთი სასწაული აღუსრულა უფალმა. ეს იყო მტკიცე რწმენა, დიდი სიმდაბლე, ღვთის წინაშე საკუთარი უღირსების შეგრძნება და სიყვარული, რომელიც მან გამოავლინა თავისი მსახურისადმი. აი ეს სწორედ ის თვისებებია, რაც საწინდარია იმისი, რომ უფალმა შეისმინოს ჩვენი ლოცვები და მადლი მოგცეს და თხოვნა შეგვისრულოს. აი ერთხელ უფალ იესო ქრისტეს მოწაფეები, რომლებიც ძალიან გამოცდილი მეთევზეები იყვნენ, როგორც მოგეხსენებათ, მთელი ღამე თევზაობდნენ გენისარეთის ტბაში, მაგრამ ვერაფერი დაიჭირეს. და მაშინ მაცხოვარმა უთხრა პეტრეს, სიმონს, უფრო სწორად შემდგომ პეტრეთ წოდებულს, რომ შეცურდი უფრო ღრმად და მოისროლე ბადე. პეტრემ მიუგო, რომ უფალო, მოძღვარო, მთელი ღამე ვიშრობეთ და ვერაფერი დავიჭირეთ, მაგრამ შენი სიტყვით მოვისვრი ბადეს. მართლაც მოშორდა ნაპირს ნავით, მოისროლა ბადე მან და სხვებმა და იმდენი თევზი დაიჭირეს, რომ ბადეები ეხეოდათ და ორი ნავი გაავსეს. მაშინ პეტრე მივიდა უფალთან და უთხრა, გამშორდი უფალო,
რამე თუ მე კაცი ცოდვილი ვარ. აი როგორ გავს პეტრეს ეს სიტყვები იმას რაც თქვა ასის თავმა. და მათ ორივემ ეს სიტყვები წარმოთქვეს დიდი სიმდაბლით, დიდი რწმენით, დიდი მოგზალებით. აი ეს ის თვისებებია, რომლებიც წარმოშობენ აი ამ განსაკუთრებულ რწმენას. და ჩვენ დავფიქრდეთ ძმებოდადებო დღეს გვაქვს ჩვენ ასეთი რწმენა როგორც ჰქონდათ ასის თავს და პეტრე მოციქულს, რომელიც მომდინარეობს აი ესეთი სიმდაბლიდან, ასეთი მოწიწებიდან. და თუ ჩვენ ცხოვრებაში ხშირად ვერ გრძნობთ ღვთის მაცხოვნებელ ძალას, სწორედ იმის ბრალია, რომ გვაკლია ასეთი რწმენა, რომ ჩვენში ძალიან ცოტა არის ასეთი სარწმუნოება. და მე მინდა დღეს კიდევ შეგახსენოთ საოცარი რწმენის კიდევ ერთი მაგალითი, რომელსაც გვაძლევს ჩვენ ბიბლია, ძველი აღთქმა, კერძოდ მრავალვნებული იობის წიგნი, რომელიც გვასწავლის, რომ ღვთის რწმენა არის წამდეს საღვთო განგებულების და ყოველგვარ განსაცდელს თუ სატანჯველს, ყველაზე წარმოუდგენელსაც კი ასევე რწმენით ვიღებდეთ. როდესაც გვწამს, რომ ყველა განსაცდელი თუ მწუხარება, რომელიც ადამიანს ცხოვრებაში ხდება, ყველა აი ამ მოვლენას აქვს თავისი დაფარული აზრი, იდუმალი აზრი და მნიშვნელობა. აი ძვირფასო ძმებოდადებო, კიდევ ერთხელ გილოცავთ დღევანდელ დღეს, ყოველთვის უნდა ვევედროთ ჩვენ უფალს, რომ მოგცეს ასეთი რწმენა, ასეთი სიმდაბლე, ასეთი მოგზალება, რაც ჩვენ გადაგვარჩენს, ფერს უცვლის ჩვენს ცხოვრებას და შეგვიყვანს ღვთის სასუფეველში. რისი ღირსიც გამხდარიყავით მადლითა და კაცმოყვარევითა უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესითა, რომელსაც ჩვენის ყოველი დიდება, პატივი და თაყვანისცემა თანამამით და სული წმინდით ურთ, აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ.